ერთი კვირაა შეერთებულ შტატებში არ წყდება ჯორჯ ფლოიდის სიკვდილით გამოწვეული პროტესტი. საპროტესტო ტალღა, რომელიც ამერიკის ათობით მეგაპოლისს მოედო, პოლიციასთან შეტაკებების ფონზე მიმდინარეობს. პოლიციამ საქმე უკეთესად უნდა შეასრულოს. მარადიორები და საპროტესტო აქციის მონაწილეები ერთმანეთისგან განსხვავდებიან და განსხვავებულ რეაგირებას საჭიროებენ. წესრიგის აღსადგენად ვაშინგტონის ოლქში განთავსდებიან სამხედრო მოსამსახურეები. იქონიებს თუ არა რასიზმის საწინააღმდეგო გამოსვლები გავლენას წლევანდელ არჩევნებზე. თელმა მსოფლიომ ნახა კადრები თუ როგორ კლავს მინეაპოლისში პოლიციელი შავკანიან მამაკაცს დაკავებისას. ჯორჯ ფლოიდის სიკვდილი კისერზე მუხლის ხანგრძლივად დაჭერით გამოწვეულმა სუნთქვის უკმარისობამ გამოიწვია. ტრაგედია დღისით ბზისით გათამაშდა ქუჩაში გამლველების თვალწინ, რომელთაც ვიდეოზე დააფიქსირეს და გაავრცელეს ფლოიდის სიკვდილი. საპროტესტო ტალღა აღმოჩნდა მასშტაბური, მოიცვა ათობით ქალაქი და გადაიზარდა ორმხრივ ძალადობაში. პროტესტმა მოიცვა მშვიდობიანი მოსახლეობაც, ქუჩებში გამოსულმა ბრბობამ კი მანქანების დაწვა და მაღაზიების ძარცვა დაიწყო. აგრესიული ტალღის შესაჩერებლად არა მხოლოდ პოლიციის ძალების სრულად მობილიზება გახდა საჭირო, არამედ ეროვნული გვარდიისაც. მეტიც, დონალდ ტრამპის განცხადებით, იგი სამხედრო არმიასაც გამოიყენებს, თუ ეს საჭიროება გაჩნდა. სოციალურ ქსელში კი ცნობილი ადამიანები ეხმაურებიან რასიზმის საწინააღმდეგო კამპანიას. სოლიდარობის აქციამ უამრავი ვარსკვლავი გააერთიანა, რომლებიც თანაგრძნობის ნიშნად შავ ფონს იყენებენ პროფილზე. რეაქციის სიმძაფრე გვახსენებს 2012 წელს ციხის კადრების გავრცელებას, რომელსაც ანალოგიურად მოჰყვა საპროტესტო გამოსვლები საქართველოში. შეერთებულ შტატებში მიმდინარე პროცესებზე ვისაუბრებთ პროფესორ ვასილ კაჭარავასთან და ჯეოქესის მკვლევარ ხათუნა ბურკაძესთან, რათა გავარკვიოთ რა ფაქტორებმა განაპირობა საპროტესტო ტალღის ამგვარი მასშტაბი. მოგესალმებით ბატონო ვასილ, დავიწყოთ პირდაპირ მთავარი კითხვით. ჩვენ ვხედავთ, რომ უკვე თითქმის კვირაზე მეტია გავიდა, რაც დაიწყო ეს საპროტესტო აქციები და მიიღო ძალიან მასშტაბური ხასიათი. გამომწვევი მიზეზი რა გახდა? ამ ტალღის აგორების მიზეზი ჩვენ ვნახეთ და ამაზე არ შევჩერდეთ. თქვენი აზრით და თქვენი დაკვირვებით რა განაპირობებს პროტესტის ამ ხელა მასშტაბს? იცით რა, სამწუხაროდ ნიადაგი შამისთვის იყო შემზადებული, მიუხედავად ყველაფრისა, რასიზმს ისეთი ღრმა ფესვებია ამერიკულ საზოგადოებაში გადგმული, რომ ობამას ორმა ვადამაც კი შავკანიანი პრეზიდენტი აირჩიეს, ხო? რაღაცა და თითქოს ძველი ცოდვები მოინანიეს ბევრმა, სწორედ ამის გამო მისცა მას ხმა, რომ აი სადღაც ჩამოერაცხათ ეს სირცხვილი, რაც თეთრკანიან ამერიკას ჰქონდა შავკანიანი ამერიკის მიმართ, ხო? მაგრამ ნუ რაღაც ეს ფუნქცია ობამას დროს კი არ შეწირდა, მე მგონი კიდევ უფრო გამძაფრდა ეს, ხო? ეს მომენტი და თეთრმა რასიზმმა სხვათა შორის გაცილებით ცუდად ორგანიზებული, მაგრამ არანაკლებად აგრესიული შავი რასიზმის შვა საპასუხოდ არა, ეს 60-იან წლებში დაიწყო ჯერ კიდევ მალკოლმ იქსის საზოგადოება და სხვადასხვა ისლამის სახელმწიფო და ასე შემდეგ. ამიტომ საუბედუროთ ამას, აი ამ უზარმაზარი ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა დღეს სწორედ არის რასიზმი. თითქოს ყველაფერი ასე თუ ისე მოწესრიგებულია, ნუ გარდა კორონავირუსისა და ბედის ირონია იმაშია, რომ ტრამპის ადმინისტრაცია არასოდეს შავკანიან მოსახლეობას ესე კარგად არ უცხოვრია, როგორც ტრამპის ადმინისტრაციის დროს. მე ვამბობ მატერიალურ მხარეს. იმიტომ რომ ყველაზე დაბალი იყო პროცენტულად ამერიკის ისტორიაში უმუშევრობა შავკანიანთა შორის და თქვენც სწორედ ეს უმუშევრობა განაპირობებს იმ მაღალ კრიმინალურ დონეს, ხო, რომელიც არის და პროცენტული შეფარდება შავკანიანებში უფრო მეტია სამწუხაროდ. და შესაბამისად პოლიციასთან შეჯახება მათ უფრო მეტი აქვს და სხვათა შორის პოლიციელები ძალიან ბევრი არიან ზანგები და შავკანიანები ასევე, ხო? ასე რომ, მაგრამ ეს მოხდა დაგროვილი იყო, ვიცით მოძრაობა Black Lives Matter არა? შარშანტინ იმის წინ განსაკუთრებით ამ არჩევნების პერიოდშიაც, როდესაც უტევდნენ ტრამპს და რასისტად ხატავდნენ მას არა? მაშინ განსაკუთრებით გააქტიურდა ეს. თუმცა, როგორც ვითარება მაჩვენა, რასისტი კი არა, კიდევ ერთხელ ვამბობ, მის დროს რო ცხოვრობდნენ შავკანიანები, ისე არასდროს არ უცხოვრიათ. თქვენ მიგაჩნიათ ეკონომიკური ბუმი იყო. ფიქრობთ თუ არა, რომ პირველ რიგში თქვენ ახსენეთ და თქვით, რომ ამერიკაში რასიზმი არის სერიოზული პრობლემა. თუ
თქვენ ეხა აღნიშნეთ, რომ ამერიკაში რასიზმი არის სერიოზული პრობლემა და ამავე დროს პოლიციის სისასტიკე, რომელიც ასევე ცალკე თემაა და ხშირად ხდება მასზე აპელირება, აკავშირებთ თუ არა აი ამ ორ ფაქტორს ერთმანეთთან და შემდეგ რო ვისაუბროთ, ხდება თუ არა ესე ვთქვათ აი ამ საზოგადო პრობლემის პოლიტიკური ინსტრუმენტალიზაცია და ეს პროტესტი გარკვეულწილად იღებს თუ არა პოლიტიკურ ელფერს. სამწუხაროდ. აქ იგულისხმება სწორედ ის კონტექსტი, რაც ახასიათებს წინასაარჩევნო პერიოდს. აქ გულისხმობ იმ კონტექსტს, რაც ახასიათებს წინასაარჩევნო პერიოდს, როცა უფრო მნიშვნელოვანი არჩევნებია. გასაგებია, დათელია, ხო. კარგი, თუ დამასწრით მოგახსენეთ ახლა. ხო, ესეა, რასაკვირველია გამოიყენეს, არა? ბუნებრივია. ტრამპი დაუშვათ იგივე თებერვალში თითქმის 100%-იანი გამარჯვება ეკავა ხელში, იმიტომ რომ ამერიკელები პირველ რიგში აქცევენ საშინაო პოლიტიკას და იქ კიდე ეკონომიკურ მაჩვენებლებს. აქ იყო ბრწყინვალე მაჩვენებლები. ამ ვირუსმა ბუნებრივია დააგდო ეს ძალიან და გააფუჭა ვითარება, თუმცა ტრამპის ბრალი არ იყო, მაგრამ ნუ როგორც იცით, ახლა პირველ პირს დააბრალდება ხოლმე ყველაფერი და მერე პოლიტიკოსები ხო იცით, ქოთანს საცა უნდათ იქით მოაბავენ ყურს. ასე რომ ეს ძალიან კარგად გამოიყენეს. ეხლა როგორც იტყვიან, ეს ფაქტიც მოხდა თავისთავად შემაძრწუნებელი, ძალიან ცუდი, მაგრამ იქ ვერც ადგილობრივმა ხელისუფლებამ იმარჯვა, რომ დროზე, ასე ვთქვათ, განეხილა, დაეპატიმრებინა, დაეკავებინათ ის კაცი, ამან კიდევ უფრო გაამძაფრა და ბუნებრივია ეს ჯანსაღი საღია აღშფოთება საზოგადოების აი ამ ხელისუფლების მოუქნელობით, რომელსაც სწორედ რასიზმს აბრალებდნენ, გამოიწვია მისი ზრდა, მაგრამ აქ მიეტმასნა ამას მოძრაობას უკვე ეგრეთ წოდებული მარგინალური საზოგადოების ფენები არა საზოგადოების კრიმინალები, მარადიორები, რომელიც სხვათა შორის ნაკლებად ადარდებთ რა მე მგონი შავკანიანი კაცის ბედი, ხო თეთრებიც არიან ეს ანტიფას მონაწილეები, სხვათა შორის ახალგაზრდობა რადიკალური და ბუნებრივია დემოკრატიული პარტია იყენებს ამას თავისთვის არა ბაიდენი გამოვიდა და პრეზიდენტს ეუბნება არ გაბედო ჯარი არ გამოიყენო როდესაც ეს პრეზიდენტის უშუალო მოვალეობა ქვეყანაში წესრიგი დაიცვას და კონსტიტუცია არა და ყაჩაღებისგან დაიცვას ქვეყანა ეხლა ხო ხედავთ გამოაცხადეს საქმეა საგანგებო მდგომარეობა და ასე ვთქვათ შეზღუდვები ეხლა იმას აპროტესტებენ რატო თუ რომ ღამით ხდება ეს ბანდიტიზმი და ლუთინგი როგორც თვითონ ამბობენ არა ამიტომ ეს უნდა გაჩერდეს და ამიტომ ბუნებრივია პოლიტიკოსები ამას იყენებენ რასაკვირველია ტრამპის ბაიდენი მერე სენატორი ქალბატონი რომელიც გამოვარდა არჩევნებიდან ისიც შეუერთდა ამას და ნუ საკმაოდ ის დემაგოგიურ ქცევას აქვს ადგილი ბატონო ვასილი თქვენი აზრით იქონიებს თუ არა გავლენას არჩევნებზე ერთად რასაკვირველია მუშაობს ბატონო ჩვენ ხედავთ რომ რა თქმა უნდა პროცესი რომ პოლიტიზირებულია ხედავთ მაგრამ თქვენი აზრით იმოქმედებს თუ არა ეს ზეგავლენას არჩევნებზე ხო უსაშუალოდ ვერ გაგრძელდება ეს პროტესტი ჩვენ ადრეც გვინახავს ამერიკაში ესეთი გამოსვლები როდესაც ეს დასრულდება რასაკვირველია წინა წლებშიც იყო ხო დასრულდება ეს მაგრამ თქვენი აზრით აი ეს განსაზღვრავს თუ არა გარკვეულწილად არჩევნების შედეგს გასაგებია თქვენი კითხვა ხო გავიგე გასაგებია მეცაც იყო 1960-იან წლებში იყო ლამის ყოველ წელს ხდება ეს ეხლა სამ ტრამპის პერიოდში და მანამდე აი Black Lives Matter მანამდე ამერიკის პრეზიდენტს დუაიტ ეიზენჰაუერმა Little Rock-ში გააგზავნა არმია გააგზავნა ასპირელი სადესანტო ისა როდესაც რო იტყვიან ადგილობრივმა ეროვნულა გვარდიამ ვერაფერი ვერ გააკეთა იქ პირიქით იყო იქ თეთრები ასე თქვა ჩაგრავდნენ ამ ზანგ ბავშვებს სკოლაში არ უშვებდნენ ხო შავკანიან ბავშვებს ხო და პრეზიდენტმა თქვა რა სახელმწიფო ვარ თუ კაც უმაღლეს სასამართლოს გადაწყვეტილებით ის ბავშვები უნდა შესულიყოს ხო ჩვენ რა სახელმწიფო ვარ თუ უმაღლეს სასამართლოს გადაწყვეტილება და კონსტიტუცია ვერ შევასრულეთო ხო და ცამდე მართალი იყო ის კაცი აქაც ტრამპი ცამდე მართალია ახლა ამ შემთხვევაში მისი მოვალეობა ელემენტარული მაგრამ ესენიც თავისი გაგებით ცამდე მართლებიან უნდა ყოველნაირად ჩაძირონ და დაამარცხონ ხო რა ვიცი ნახოთ ამ ვირუსმა ძალიან ცუდი რაღაც შედეგი გამოიღო როგორც ხედავთ ნახოთ თუ ეკონომიკის აღორძინება დაიწყო ისევ არა და თუ ამ ვირუსს მოევლო მაშინ წარმატება თითქმის გარანტირებული აქვს და თუ არა
გასაკვირველია ამ ვირუსსაც გამოიყენებენ, ხო ხედავთ, ბაიდენი გატრონულია, ხმას არ იღებდა ამ ვირუსზე, იმიტომ რომ ვირუსი მუშაობდა მის მაგივრად, არა, უფუჭებდა მის კონკურენტს საქმეს. და ეხლა კიდე რაღაც ამოიღო ხმა და ჯობია არ ამოიღო. იგივე შეიძლება ვთქვათ ობამაზე, არა, რომელიც იმის მაგივრად რომ შეარიგოს ეს ორი საზოგადოება, რა, თეთრკანიანები და შავკანიანები, კიდე უფრო ძაბავს ეს რასიზმის საშინელება. გასაგებია, მაგრამ როცა ყოფილი პრეზიდენტი ხარ, პოზიტივზე უნდა იმუშაო, მაგრამ სწორედ ეგ არის პოლიტიკოსების, რა ვიცი, ახლა წესიერება თუ უწესობა ძალიან ხშირად რომ თავის ინტერესებიდან გამომდინარე ყველაფერს კადრულობენ და არც სამშობლო ენაღლებად და არც მისი მუდმივი ინტერესებიდან. ნუ ნახოთ. სხვათაშორის ის მინდა გავიხსენო საქართველოს 30 დამოუკიდებელი საქართველოს 30 წლის მანძილზე ეხლა ერთ-ერთმა გამაკრიტიკა რომ ქართულ და ამერიკულ დემოკრატიას ადარებს მაგდენი როგორმე ვიცი ეხლა რა არის ამერიკული დემოკრატია და ჩვენი ახალგაზრდა დემოკრატია ხო თავისი პლუსებით და მინუსებით მაგრამ ერთი იყო 30 წლის მანძილზე საქართველოში 900 უამრავი დემონსტრაცია იყო უამრავი მიტინგი იყო ერთი მაღაზია არ დაურბევიათ რა და ესეც ვიცოდეთ ხანდახან ქართველების რაღაც კარგად ვიქცევით ხოლმე და გვაქვს ჩვენი პლუსები. ხო თორე ხო მაგდენი როგორმე ვიცი ხო მაგრამ აი არის ჩემი ერთ-ერთი ნუ თანამოსაუბრე ეგ არის პოლიტიზირება ყველაფრის როგორც გინდა ესე დაამუშავებს. ასე რომ ცოტა სასაცილოა მართალია მაგრამ ნუ ეს ფაქტიც იყო და რატომაც არა რატომ არ ჩავითვალოთ ქართველებმა რომ ასეთი კარგი ხალხი ვარ და ასეთ პატივისცემთ კერძო საკუთრებას. გასაგებია. ხო გახსოვთ ამერიკის დამოუკიდებლობის დეკლარაციაში რა ეწერა რომ ადამიანს სულ აქვს უფლება სიცოცხლის, თავისუფლების და ბედნიერებისაგან სწრაფვის, მაგრამ ეს მერე შეცვალა ჯეფერსონმა. მანამდე ჯონ ლოკის ფრაზა იყო სიცოცხლე, თავისუფლება და საკუთრება. ასე რომ აი ხო ხედავთ შეიძლება ჩვენ კიდე უფრო კაპიტალისტურად გამართული ხალხი ვართ ვიდრე გასაგებია დიდი მადლობა ბატონო ვასილ ჩართვისთვის და თქვენი მოსაზრების გაზიარებისთვის ჩვენ გადავინაცვლებთ სტუდიაში ხათუნა ბურკაძე ჯეოკეისის კვლევარია ჩვენი სტუმარი ჩვენ საუბრობდით წინასწარმეტთან ამერიკის შესახებ რომელმაც თქვა რომ ამერიკაში რასიზმი სერიოზული პრობლემაა რომ ამერიკაში ეს პროცესი სტალღარად საკუთარ საპროტესტო არის პოლიტიზირებული და რომ ეს ცხადია უნდა განვიხილოთ არჩევნების კონტექსტში და ტრამპის პრეზიდენტ ტრამპის ოპონენტები ცხადია ცდილობენ ამ ტალღის გამოყენებას მის წინააღმდეგ. რას ფიქრობთ თქვენ? ანუ მთავარი კითხვა არის ის რომ მინეაპოლისში მომხდარმა შემთხვევამ რატომ განაპირობა ამხელა მასშტაბის საპროტესტო გამოსვლები? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება იმ პროცესებს, რაც დღეს სამწუხაროდ ვითარდება ამერიკის შეერთებულ შტატებში, ალბათ ეს ძირითადად განპირობებული არის ძალთა დისბალანსით. მე ამ შემთხვევაში მოვიშველიებ ევროკავშირის საგარეო და უსაფრთხოების პოლიტიკის უმაღლესი წარმომადგენლის და ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტის ჯოზეფ ბორელის განცხადებას, რომელმაც აღნიშნა, რომ ამ შემთხვევაში ჯორჯ ფლოიდის სიკვდილის შედეგი, ანუ უბრალოდ სიკვდილი განაპირობა სწორედ ძალის გადამეტებით გამოყენებამ. ანუ თავისთავად ეს როცა ჩვენ ვსაუბრობთ ძალთა დისბალანსზე და არაპროპორციულად ლეგიტიმური მიზნის მიღწევაზე, ეს თავისთავად წარმოშობს იმ გამოწვევებს და თვალნათლივ გვაჩვენებს იმ გამოწვევებს, რომლის წინაშეც დღეს თანამედროვე დემოკრატიული სისტემები არიან. დიახ, დემოკრატიული მართლობა არის ყველაზე საუკეთესო მართლობა დღეს თანამედროვე სივრცეში, თუმცა ასევე მოვიშველიებ ჩერჩილის ფრაზას დემოკრატიასთან მიმართებით, მან აღნიშნა, რომ ის ცუდი მართლობაა, თუმცა უკეთესი ჯერჯერობით არ გვაქვს, ხო? თავისთავად ეს მიანიშნებს ჯერ კიდევ მე-20 საუკუნიდან მოყოლებული დღემდე იმას, რომ მნიშვნელოვანი არის სწორედ მაქსიმალურად დაცული იყოს ერთი მხრივ ის თქვათ პრინციპები, რაც დემოკრატიას ემსახურება და მეორე მხრივ მნიშვნელოვანია სახელმწიფო ინსტიტუტებს ზუსტად ესმოდეთ ხალხის ხმა, ზუსტად ესმოდეთ რა არის ხალხის მოთხოვნა, რა არის ხალხის დაკვეთა, ხო? იმიტომ რომ აქ ყოველთვის დემოკრატიულ პროცესში უმნიშვნელოვანესი არის როგორ ფიქრობს ამ შემთხვევაში უმრავლესობა და თავისთავად ამ დისბალანსმა გამოიწვია ეს პროტესტი, თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ყოველგვარი პროტესტი, რომელსაც თან ახლავს ძალის გამოყენება,
ამავდროულად დასაგმობია. ხო, თუ ჩვენ გვმოვთ ერთ ძალადობას, თავისთავად ეს ნიშნავს იმას, რომ სხვა ტიპის ძალადობას, რომელიც შემდგომ სამწუხაროდ თან ახლდა ამ საპროტესტო აქციებს, ესეც უნდა დავგმოთ და მეტიც თუ ჩვენ ქრონოლოგიას გავაანალიზებთ პროცესების, თავად დაღუპულის ოჯახის წევრი ძმა გამოვიდა და მოუწოდა დემონსტრანტებს, რომ მხოლოდ მშვიდობიანი გზით გააგრძელონ პროტესტი. მან განაგრძელდა თქვა ისიც, რომ ეს აქტივობა უნდა გადავიდეს, ესე ვთქვათ, პოლიტიკურ აქტივობაში და მან ეს მანაც კი პრაქტიკულად პოლიტიკური განზომილება შეძინა ამას და მოუწოდა, ესე ვთქვათ, არჩევნებზე გარკვეული აი ამ ემოციების გამოხატვისკენ და ამას აკეთებს, ვთქვათ, არაერთი ადამიანი, რომელიც დღეს, ვთქვათ, რაღაც ცნობილ ადამიანს წარმოადგენს ამერიკაში და ისიც იძახის და ხშირად ეს პროტესტი გარკვეულწილად მიმართულია პრეზიდენტის წინააღმდეგ. რატომ თქვენი აზრით, რატომ მოხდა ის, რომ გარკვეულწილად თეთრი სახლის ბინადარი აღმოჩნდა სამიზნე აი ამ პროტესტის და როგორ მოხდა, რომ პოლიციის სისასტიკე, რომელიც სერიოზული პრობლემაა ამერიკაში, რომელსაც სხვადასხვანაირად ითვლიან, რომ მაგალითად მიუხედავად იმისა, რომ შავკანიანი მოსახლეობა აფროამერიკელები 13% შეადგენს ამერიკის მოსახლეობის, 31%-ია მთლიანად პოლიციის მსხვერპლთა რიგში, რომელიც წლის განმავლობაში 1000 აჭარბებს. პოლიციის, ეს თქო სხვადასხვა შემთხვევებისას პოლიციისგან დაღუპული ადამიანების რაოდენობა. ამას იყენებენ, ცხადია იმის ასახსნელად, რომ გარკვეულწილად პროტესტატომ დაერქვა რასიზმის საწინააღმდეგო, რომ ეს თქო მიანიშნებენ იმაზე, რომ პოლიცია, რომელიც სასტიკად მოექცა ჯორჯ ფლოიდს, მისი ქმედებები მოტივირებული იყო რასიზმით. როგორ ფიქრობთ, ანუ რამდენად მოხდება და რამდენად ხდება აი ამ ეს თქო პროტესტის პოლიტიზირება და ეს მთლიანად რაღაცნაირად განსაზღვრავს წინასაარჩევნო ვითარებას? ამ ეტაპზე ძალიან რთულია რაიმე პროგნოზის გაკეთება საარჩევნო პროცესი როგორ წარიმართება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ხშირად დინამიურად იცვლება მოვლენები. თავისთავად პროცესი როგორ წარიმართება, ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად სწრაფად მოხდება პროცესების ჩვეულ მშვიდობიან რეჟიმში განვითარება ისე, რომ გარკვეული კითხვები, თქვათ, პროტესტანტებს, ამ შემთხვევაში ხაზს უსვამ მშვიდობიან პროტესტანტებს მომავალში არ გავშვათ. ანუ იმის თქმა მინდა, რომ თავისთავად ამერიკული დემოკრატიული სისტემა არის მყარი, მოგეხსენებათ, მე თვითონაც ამერიკის შეერთებულ შტატებში მაქვს მიღებული განათლება, ჩემთვის ის რაც ახლა ხდება ძალიან მტკივნეულია. მიწევდა მუშაობა იქ როგორც მკვლევარს, ვიცი ეს პოლიტიკური სისტემა და შესაბამისად მაქვს ძალიან დიდი იმედი იმის, რომ მყარი, მდგრადი სახელმწიფო ინსტიტუტები შეძლებენ სტაბილურ გარემოში პროცესების მომავალში წარმართვას ისე, რომ ამით ამერიკული დემოკრატია კიდევ უფრო გაძლიერდება. იმიტომ რომ ჩვენ ასევე ხაზი უნდა გავუსვათ იმასაც, რომ დემოკრატიულ სისტემას თან ახლავს არაპროგნოზირებადი ვითარება, ახლავს მათ შორის მსგავსი პროტესტები იმისათვის, რომ აღნიშნულმა პროცესმა მისცეს მუხტი სისტემის განვითარებას, გარკვეული საკითხების ხელახლა გადახედვას, გაუმჯობესებას და მე იმედი მაქვს, რომ ეს იქნება იმპულსი იმისათვის, რომ მომავალში კიდევ უფრო გაძლიერდეს ამერიკული დემოკრატია. ეს სისტემის გადახედვა და განვითარება ხდება იმ ადამიანების მიერ, ვინც წარმოადგენს ამა თუ იმ ორგანოს, ხო, რომლებიც იცვლებიან არჩევნების შედეგად. ეხლა სწორედ მთავარი არჩევნებია ქვეყანაში, ამერიკაში, ამერიკის პრეზიდენტის არჩევნები. პრეზიდენტს აქვს ძალიან ხისტი პოზიცია, ის კაცრად იცავს, ესე ვთქვათ, წესრიგს. მას აქვს შეიძლება ითქვას არა მარტო ხისტი, არამედ მუქარანარევი განცხადებები. ის მაგალითად თუ კი ვინმე დააპირებს თეთრ სახში შეჭრას, სასტიკე გასწორებით ემუქრება, იძახის რომ ის გამოიყენებს არმიას, ის აღადგენს წესრიგს და არ დაუშვებს რომ ძალადობა ვთქვათ გაგრძელდეს ქვეყანაში, მაგრამ იმ ფონზე, როდესაც ეს მოქალაქეების პროტესტი და ეს ემოცია სამართლიანია, მას ხომ არ დაუჯდება ეს ძვირად, იმიტომ რომ თუკი მოქალაქეები მიიჩნევენ, რომ ქვეყანაში აქვს სისტემური პრობლემა, მაშინ უნდა შეიცვალოს ესე იგი სისტემა, ეს ნიშნავს, რომ უნდა შეიცვალოს ერთგვარად პოლიტიკური ისტაბლიშმენტი. რა ძალებმა შეიძლება დაიწერონ ამითი ქულები და თქვათ აუმრჩეველს შესთავაზონ უკეთესი ეს თქვათ მომავალი ამ ხრივ
და ვინ შეიძლება დამარცხდეს აი ამ წლევანდელი პოლიტიკური არჩევნების ჭრილში. რა თქმა უნდა, კონკრეტული პროგნოზის გაკეთება იმის თაობაზე თუ ამოვლენების შედეგად ვინ გაიმარჯვებს 2020 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში ამერიკის შეერთებულ შტატებში დღეს ამაზე საუბარი მიუხედავად იმისა, რომ სულ რამდენიმე თვე დარჩა, ალბათ ვფიქრობ, რომ მაინც ნაადრევია. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ხაზს უსვამ იმას, რომ ეს დამოკიდებული იქნება იმაზე, თუ როგორ შეძლებს შესაბამისი სახელმწიფო ინსტიტუტები კრიზისის მართვას ისე, რომ უმრავლესობა დარწმუნდეს შემდგომი გადაწყვეტილებების ისტორიაში. თუ შეიძლება გარკვეულწილად, ანუ რა შეიძლება რომ ჩვენ დავინახოთ აი ამ პროცესიდან რაღაცნაირად ხშირად არის ხოლმე და აი ბატონმა ვასილმაც აღნიშნა ერთგვარად შედარება ამერიკული დემოკრატიის, ქართული დემოკრატიის ჩვენ ხშირად ვიღებთ ხოლმე სხვადასხვა კუთხით და მიმართულებით ესე ვთქვათ საყვედურებს ჩვენი სტრატეგიული პარტნიორისგან, თუმცა ცხადია რომ ამის ეს პირდაპირ შედარება ამხელა დემოკრატიული ტრადიციის მქონე ქვეყანასთან ჩვენი 30 წლიანი ისტორიის ცხადია რთულია, სხვა საფუძვლები და წანამძღვრები არსებობს, მაგრამ რაღაც გარკვეულწილად ისევე როგორც თუნდაც აი პანდემიის წინააღმდეგ ბრძოლის საკითხში ჩვენი სუსტი სისტემა და სუსტი ჯანდაცვის სისტემა აღმოჩნდა რაღაცნაირად ეფექტურუნარიანი, გვაქვს თუ არა ჩვენ გვახასიათებს თუ არა ისეთი რაღაც პოლიტიკური კულტურა, რომელიც კვეთრად განგვასხვავებს და ეს ჩანს კიდევაც ხო ესეთი ბრუტალურობის ეს მასშტაბი საქართველოს არ ახასიათებს მიუხედავად იმისა რომ ჩვენ გამოვლილი გვაქვს ომი საგარეო აგრესორთან სამოქალაქო ომი დაპირისპირება და ამ მოკლე პერიოდში 3 წელიწადში ბევრი რამ მოვასწარეთ სად შეიძლება ჩვენ დავინახოთ აი დემოკრატიის განვითარების კუთხით ეს შეხების წერტილები თავისთავად ამერიკის შეერთებული შტატები ჩვენი სტრატეგიული პარტნიორია და ეს იმას ნიშნავს, რომ მასთან მტკიცე თანამშრომლობა ჩვენთვის არის ერთგვარი მნიშვნელოვანი საფუძველი იმისა, რომ ჩვენი დემოკრატიული ინსტიტუტები გავაძლიეროთ. ანუ მარტივად რო ვთქვათ, სტრატეგიული თანამშრომლობის დღის წესრიგი ამერიკა საქართველოსი პირველ რიგში გულისხმობს სწორედ ქვეყანაში დემოკრატიული ინსტიტუტების გაძლიერებას. რაც შეეხება განსხვავებებს, რა თქმა უნდა, განსხვავებები გვექნება, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფოებრივი ბუნება განსხვავდება საქართველოს სახელმწიფოებრივი ბუნებისგან, ეს ერთი განმასხვავებელი. მეორე, განსხვავებები არის მასშტაბებში, ხო? ჩვენ აბსოლუტურად სხვა მასშტაბის, სხვა განზომილების, სხვა მოცემულობის სისტემაზე ვსაუბრობთ, როდესაც ვაკეთებთ ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკური სისტემის ანალიზს. თუმცა გამოწვევები თავისთავად ის, რაც დღეს ხდება და მიმდინარეობს, მიანიშნებს იმაზე, რომ კიდევ ერთხელ ხაზგასვამ იმას, რომ დემოკრატიულ სისტემებს აქვთ ეს გამოწვევები, როდესაც სამწუხაროდ სისტემა შეიძლება რაღაც კონკრეტულ მოცემულობაში ვერ შეძლოს პროცესის ისე მართვა, რომ ჩვენ მშვიდობიანად დავარეგულიროთ, მაგრამ თავისთავად აქ ერთი მნიშვნელოვანი ხაზგასასმელი ფაქტორი არის ის, რომ ნებისმიერი გამოწვევის დაძლევა უნდა მოხდეს მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანი საშუალებებით. და ეს არის, თქვათ, ის გარანტი ამ შემთხვევაში, რომელიც დემოკრატიული სისტემების გაძლიერებას უწყობს ხელს ამ შემთხვევაში, როგორც დიდ სახელმწიფოებში, ისევე ჩვენი ტიპის სახელმწიფოებში. მადლობა ხათუნა სტუმრობისთვის. ჩვენ კი დღევანდელ დღის ქრონიკას ამით ვასრულებთ. ეთერში დავბრუნდებით ხვალ 5 საათიანი ქრონიკის შემდეგ. ნახვამდის.